აი ეს დადიხარ ავტობაზრობაზე, მანქანებს ათვალიერებ და ჰოპ, Mercedes C63 AMG 2024 წლიანი Turbo E Performance, ჩათვალე ფორმულა 1-ის მანქანა 2026 წლის სეზონის, იმიტომ რომ plug-in ჰიბრიდია, ელემენტებზეა. აი ეს ჩაჯდები შიგნით. ოპა! უბრალოდ ერთი მინუსი აქვს, რომ ამასაც და Prius-საც რო plug-in ჰიბრიდს ეძახიან, ეგ მომენტი ცოტა ისეთია. 2.0 ტურბო ძრავი არის, რომელიც თავის ელექტრო ბატარეებთან ერთად გამოიმუშავებს სულ რაღაც 671 ცხენის ძალას. აჰა, აი ელემენტები დამჯდარია ეს პრიუსივით ეხლა ელემენტებზე. აა, შეგვიძლია? ვერა. მაგრამ წამაგიაროთ როგორც კი სპორტ პლუსში გადართავ, მონსტრი იღვიძებს. ეს მანქანა იყიდება, არის 2024 წლიანი, ჩამოვიდა ორი დღის წინ, ნუ გუშინ. აი ხედავთ, გაჩვენებთ გარედან კიდე ბოლომდე. იღმუილოს მონსტრმა, სპორტ პლუსზე იყოს. სალონი ხო აი ესე გამოიყურება დახვეწილი დიზაინით. დისკები, ფერი, რავი, ყველაფერი ძალიან მაგარია, ხმა. და ფასი სულ რაღაც 75000 დოლარი. 2024 წლიანი Mercedes C63 AMG.